შეტევა დრონებით, ფრთოსანი და ბალისტიკური რაკეტებით ირანის იერიშს ისრაელის მიმართულებით ავიაბაზის დაზიანება მოყვა ისრაელში. ამბობენ, რომ თეირანის საპასუხო რეაქციას უნდა დაელოდოს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი კი აღნიშნავს, რომ დიდი შვიდეულის ლიდერებს მოიწვევს, რათა შემუშავდეს ერთიანი დიპლომატიური პასუხი. ისრაელსა და ირანს შორის ურთიერთობა უკიდურესად დაიძება მას შემდეგ, რაც ირანული მედიის ცნობით 1 აპრილს ისრაელმა ავიადარტყმა განახორციელა დამასკოში, ირანის საელჩოს მახლობლად მდებარე შენობაზე, რის შედეგადაც ისლამური რევოლუციის გუშაგთა კორპუსის 7 წევრი დაიღუპა. მაშინ ირანის ხელისუფლება დაიმუქრა, რომ შურს იძიებს თავისი ოფიცრების, მათ შორის 2 გენერლის დაღუპვის გამო. გამწვეული კონფლიქტი ახლო აღმოსავლეთში სოფონ ათრუშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში. უპრეცედენტო 5 საათიანი იერიში განახორციელა ირანმა ისრაელის ტერიტორიაზე. ეს პირველი შემთხვევა არის, როდესაც ირანმა ისრაელის ტერიტორიაზე პირდაპირ მიიტანა იერიში. ქვეყნის მიმართულებით 300-ზე მეტი დრონი, ბალისტიკური და ფრთოსანი რაკეტა გაუშვეს, თუმცა მათი დიდი ნაწილი იქამდე გაუნებელყვეს, ვიდრე ისრაელის ტერიტორიას მიაღწევდნენ. რაკეტები გაუშვეს ერაყიდან, იემენიდან, ლიბანიდან და სირიიდანაც. მათ გასაუნებელყოფად ოპერაციაში ისრაელის თავდაცვის ძალებთან ერთად ჩართული იყო ამერიკული და ბრიტანული, ასევე ფრანგული გამანადგურებლები. დიდი ოდენობით დრონები გაუნებელყვეს იორდანიის ტერიტორიაზე. ეს ასევე პირველი შემთხვევა იყო, როდესაც იორდანია მხარი ისრაელს ღიად დაუჭირა. ღამის განმავლობაში დახურულიყო ისრაელის, იორდანიის, ერაყის და ირანის საჰაერო სივრცე, თუმცა ამ დროისთვის შეზღუდვების დიდი ნაწილი უკვე მოიხსნა. ერთი რაკეტა ჩამოვარდა ისრაელში სამხედრო ბაზის ტერიტორიაზე, თუმცა ინფრასტრუქტურა უმნიშვნელოდაა დაზიანებული და ბაზა მუშაობას აგრძელებს. ამ დროისთვის გავრცელებული ცნობებით იერიში მსხვერპლი არ მოჰყოლია, თუმცა არიან დაშავებულები. მათ შორის არის 10 წლის ბავშვი. იერიშის შესახებ ინფორმაციის გავრცელებისთანავე დელავერიდან თეთრ სახლში დაბრუნდა ჯო ბაიდენი, რომელსაც გასულ ღამეს ბენიამინ ნეთანიაჰუსთან სატელეფონო კონსულტაცია ჰქონდა. სარაკეტო დარტყმის მოგერიება მან ისრაელის გამარჯვებად შეაფასა, თუმცა თქვა, რომ შეერთებული შტატები არ ჩაერთვება ირანის წინააღმდეგ თავდასხმით ოპერაციაში. უკვე ცნობილია, რომ ისრაელის რეაქციის შესახებ გადაწყვეტილება სამხედრო პოლიტიკური კაბინეტი მიიღებს, მასში მხოლოდ პრემიერი, თავდაცვის და მინისტრი და სამხედრო კაბინეტის წარმომადგენლები არიან. გასულ ღამეს ირანმა დაიწყო შეტევა ისრაელის წინააღმდეგ, თუმცა ირანულ საფრთხეს წინააღმდეგ ისრაელის არმიის საჰაერო და ტექნოლოგიური უპირატესობა ძლიერ საბრძოლო კოალიციასთან ერთად, რომელმაც საფრთხის უდიდესი ნაწილი გაუნებელყო, საფრთხის 99%, რაც ისრაელის ტერიტორიას ემუქრებოდა. ეს მნიშვნელოვანი სტრატეგიული მიღწევა. ეზოხე ისრაელ ბოლო წლების და განსაკუთრებით წინაკვირების განმავლობაში ისრაელი ემზადებოდა ირანის პირდაპირი იერიშისთვის. ჩვენი თავდაცვის სისტემა მზადა, ჩვენ მზად ვართ ნებისმიერი სცენარისთვის, თავდასხმის კუთხითაც და თავდაცვის კუთხითაც. ისრაელის სახელმწიფო ძლიერია, ისრაელის თავდაცვის ძალები ძლიერია, საზოგადოება ძლიერია. ჩვენ ურჩებით ერთგული პრინციპების, ვინც გვავნებს, პასუხს გავცემთ. ჩვენ დავიცავთ თავს ნებისმიერი საფრთხისგან. მთელი ღამის განმავლობაში აღნიშნავდნენ ისრაელის მიმართულებით იერიშების წამოწყებას ირანში. ასობით ადამიანი იყო გამოსული თეირანის ქუჩებში. ირანის ხელისუფლება აცხადებს, რომ მათ თავდაცვის უფლება გამოიყენეს და იერიში დამასკოში ირანის საელჩოზე გახორციელებული თავდასხმის საპასუხოდ დაგეგმეს. ოფიციალური განცხადება გავრცელა ირანის შეიარაღებულმა ძალებმა, სადაც ნათქვამია, რომ თუკი ისრაელი საპასუხო დარტყმაზე იფიქრებს და თავს დაესხმება ირანის ინტერესებს, სუვერენიტეტს ან მოქალაქეებს, პასუხი კიდევ უფრო მძიმე იქნება. ირანის ეს გმედება ძლიერი შურიძეება. იმედია, თავდასხმები გაგრძელდება და ისრაელი განადგურდება. ისრაელი უნდა დაისაჯოს საკუთარი სისასტიკის გამო. მათ პასუხი უნდა აგონ იმაზე, რაც ღაზაში ხალხს გაუკეთეს. ახლო აღმოსავლეთში ურთიერთობის გამწვავებას განიხილავენ დღეს დიდი შვიდეულის ლიდერები. შეხვედრის ინიციატივით ჯო ბაიდენი გამოვიდა. იტალიამ კი, რომელიც ორგანიზაციის თავმჯდომარეა, შეკრება უკვე დაგეგმა. დღესვე ისრაელის მოთხოვნით გაიმართება გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომა. ისრაელის მუდმივმა წარმომადგენელმა გაერთიანებული ერების ორგანიზაციას თხოვა ისლამური რევოლუციის გუშაგთა კორპუსი ტერორისტულ ორგანიზაციად გამოცხადდეს. ირანის ქმედებები დაგმეს მსოფლიო ლიდერებმა, განცხადებები გაავრცელეს გაეროს გენერალურმა მდივანმა და ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა. ისინი ამბობენ, რომ კიდევ ერთი ომი, როგორც რეგიონისთვის, ასევე მთელი მსოფლიოსთვის, მძიმე დარტყმა აღმოჩნდება.